გამარჯობა, დღეს 1 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1995 წლის 1 აპრილს დაიბადა ამერიკელი იუთუბერი, მსახიობი, მეწარმე, პროფესიონალი მოჭიდავე და ბოქსიორი ლოგან პოლი. 1989 წლის 1 აპრილს დაიბადა ფრანგი ყოფილი ფეხბურთელი დავიდ ენგოგი. 1988 წლის 1 აპრილს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი რობინ ლოპესი. ის თამაშობს NBA-ის გუნდ ფოენიქს სანსში. 1997 წლის 1 აპრილს დაიბადა ესპანელი ავტომრბოლელი ალექს პალუ. 1991 წლის 1 აპრილს დაიბადა კოლუმბიელი ფეხბურთელი დუვან ზაპატა. 1998 წლის 1 აპრილს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი მიჩელ რობინსონი. ის თამაშობს NBA-ის გუნდ ნიუ-იორკ ნიქსში. 1873 წლის 1 აპრილს დაიბადა რუსი კომპოზიტორი, პიანისტი და დირიჟორი სერგეი რახმანინოვი. 1938 წლის 1 აპრილს დაიბადა ქართველი მსახიობი, საქართველოს დამსახურებული არტისტი ბელა მირიანაშვილი. ის მონაწილეობს ისეთ ცნობილ ფილმებში, როგორებიც არის საბუდარელი ჭაბუკი, მამლუქი, დღე უკანასკნელი დღე პირველი და უდიპლომო სასიძო. ბელა მირიანაშვილი იყო ცნობილი ქართველი მსახიობის კახი კავსაძის მეუღლე. 1928 წლის 1 აპრილს დაიბადა ქართული კინოსა და თეატრის მსახიობი, საქართველოს სახალხო არტისტი კარლო საკანდელიძე. ის მონაწილეობს ისეთ ცნობილ ფილმებში, როგორებიც არის მაგდანას ლურჯა, საბუდარელი ჭაბუკი, ღვინის ქურდები, მიმინო, რაჭა ჩემო სიყვარულო, დათა თუთაშხია და მრავალი სხვა. 1937 წლის 1 აპრილს დაიბადა ქართველი მსახიობი, საქართველოს სახალხო არტისტი, შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი ზურაბ ქაფიანიძე. ის მონაწილეობს მრავალ ცნობილ ქართულ ფილმში, მათ შორის გიორგობის თვე, ლონდრე, ფიროსმანი, ღიმილის ბიჭები, ფეოლა, დიდოსტატის მარჯვენა, დათა თუთაშხია, ნეილონის ნაძვის ხე და მრავალი სხვა. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.